რომელსაც დაუჭირე მხარი. მათ შორის არის ზამბახიძე, წულაძე, აგერ ფურცელი მიჭირავს, ვასაძე, მიქაუტაძე, ესე იგი სქირტლაძე, ფაფიაშვილი, აი კარგად ვერ ვხედავ ახლა. Ну კიბო ვაჩაძე. დიახ, მე ჩემი გადაწყვეტილებები ემყარებოდა რეკომენდაციებს, იმიტომ რომ მე ექიმი ვარ. თქვენ არ დაუჭირეთ ხარ? ერთადერთი თქვენ აღმოჩნდა. იმიტომ რომ ნუ ახლა იყო ეს კითხვა ჩემში დარჩა კითხვა ამ დიპლომთან დაკავშირებით. ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს პიროვნული, მაგრამ ვერ დაუჭირე მხარი. დიდი სურვილი მქონდა, იმიტომ რომ აქ დამჭა ხინჯად კითხვა დიპლომთან დაკავშირებით. მორჩა, რა ვქნა ახლა? ხინჯად თუ დაგჭათ მაგალითად აი სხვა მოსამართლეებთან დაკავშირებით, მიქაუტაძე არის მიჩნევა კლანის ერთ-ერთი წევრად, ფაფიაშვილი მაგაც ვიცნობ და პატივსაცემ მამუკა ვასაძეზეც მითხრეს რაღაცე, მაგრამ მე ვიცნობ მაგას და პატივსაცემ და ვიცი რომ ეგენი არიან პროფესიონალები. სხვათა შორის ეს ორივე მოსამართლეები 10 კაციან სიაში ევროპულ საქართველოსაც ყავდა, ასე ვთქვათ, იმ სიაში როგორც შესაბამისობაში ყოფი კანდიდატები. ეკა ბესელიას ესე იგი რეკომენდაცია გავითვალისწინე, უმრავლესობიდან გასული ადამიანების, ანუ ჩუგოშვილის რეკომენდაცია პრაქტიკულად ყველა იურისტის და ამ საკითხში პროფესიონალის ხედვა გავითვალისწინე და დაუფილტრესია, რვაკაც დაუჭირე მხარი.